ძმა. მაბადია რომ ამ ყველაფერში გაგრი. მინდოდა და ყველაფერი ძველებურად ყოფილიყო. გაიცანი ვილი, ჩემი ძმა. დახმარება მჭირდება. ჩემი ძონის საოპერაციო საქმე სერიოზულად. რამდენი გინდა? 250,000. მეტი რომ იყოს. 32 მილიონი. იცოდე საქმეში ხარ? 20 ზღება მინდოდა. კარგი, რა ოდესმე მომიტყუები ხარ? Droa ojahistvis ragats gaaketo. Rit chemizlia dagekhmarot. Inkasatsias vaketeb sul utsitute minda. Patara sakme moqs. Bankis gatekhos ar vapirab. Kargi, kargi, shemodi. Kargi. Artsi fikro. Tsasulis droa. Dges sagamos ojahistvis magari amba viyeknebat mosaqoli. Khilat. Politsiels ar moatqat. Წავიდა. ზები გადაგედეთ. გაქცევა ვერ უნდა შეძლო. გაჩერე. გადმოდე. რა გინდათ? მანქანა. საავადმყოფოში უნდა გადაგვიყვანოთ. არა, ჯერ ჩვენ უნდა დაგვეხმარო. ძელა დაგყავს არა. სასრაფოს მანქანას არ ვეცხვით. შეგნით დაჭრილი პოლიციელია. გამოცდილება გაქვთ? საბრძოლო ხარისხი. ჯარისკაცი ხართ? ო. შენს გადარჩენას ვცდილობთ. 1, 2, 3. არა! კალიფორნიაში. დაჭერდი! არ გაინძრე. მაგარი ბიჭი ხარ. არა, არ გინდა. სულთან და შულთან უნდა დავბრუნდე. ეციან ბანკებს რომ გქუთა. Ცუდი ტიპები არ ვართ. უბრალოდ სახლში გვინდა დაბრუნება. ასე უბრალოდ სახლში არავინ გაგვიშვებს. ვილ! ვერცხლი მოაშორეთ, საზრაფოთ! სახლში დაგაბრუნებ ზმავ, ხოლანი დაბრუნებით.